ბათუმი ზაფხულის სიცხეში დამსვენებლებით სავსე ქალაქი. მზე, ზღვა და კარგი მომსახურება. ეს არის მთავარი მოთხოვნა ახლა დამსვენებლებისთვის. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი პირველ რიგში მაღალი ხარისხის მომსახურებაა, სეზონზე მთავარ გამოწვევად კი ცივი კერძებისა თუ სასმელის მიწოდება და რაც მთავარია პირდაპირ სანაპიროზე. თავიდან ვერც კი ვიფიქრებდით, რომ ამდენი შეკვეთა პირდაპირ სანაპიროდან იქნებოდა. მაქსიმალურად ვეხმარებით როგორც სხვადასხვა კაფე-ბარს, ასევე ჩვენს მომხმარებელს, რომ დროულად და ხარისხიანად მიიღონ შეკვეთა და რაც მთავარია დამსვენებლებით სავსე სანაპიროზე. ჩვენი კაფე გამოირჩევა მრავალფეროვანი არჩევანით, მაღალი ხარისხით, მყუდრო გარემოთი და მაღალი მომსახურებით. ბიზნესის დაწყების იდეა დაიბადა წელიწად ნახევრის წინ, მაშინ როცა მე თვითონ ვასრულებდი ვოლტის შეკვეთებს. ვაკვირდებოდი რა იყო ბაზარზე მოთხოვნადი პროდუქცია და შესაბამისად მივიღე გადაწყვეტილება ამ საქმიანობის დაწყების შესახებ. აქტიური და თავდაუზოგავი შრომის შედეგად მოვედით აქამდე. ვოლტს ძალიან დიდი როლი შეაქვს ჩვენი ბიზნესის განვითარებაში. საქმის დაწყებიდან დღემდე. ისინი უზრუნველყოფენ ჩვენი პროდუქციის სწრაფ და ხარისხიან მიწოდებას მომხმარებელმა. რა თქმა უნდა, ზაფხულის ცხელ დღეებში ბევრად უფრო აქტუალურია გამოძახებები და მომხმარებლამდე დროულად და სწრაფად მიწოდება დამზადებული პროდუქციის, რაშიც ვოლტი კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს, რომ ძალიან დიდ როლს ასრულებს. ბათუმში ვოლტის პარტნიორი კურიერები ძირითადად ახალგაზრდები არიან. მათთვის კომფორტულია ხელშეკრულების ამ ფორმით თანამშრომლობა, რადგან ძირითადი ნაწილი წლის განმავლობაში სწავლობს. ზაფხულში კურიერის აპლიკაციით შეკვეთების აღება დამატებითი შემოსავლის წყაროა და მათთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი. ზაფხულში ძირითადი შეკვეთები სანაპირო ზოლიდან გვაქვს. გამომდინარე მაღალი ტემპერატურიდან მოთხოვნა ცივ სასმელებზე და საკვებზე არის. კურიერები მაქსიმალურად ვახერხებთ დროულად მიწოდებას და მაქსიმალური სიზუსტით, რადგან აპლიკაცია ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს. ჩვენი ანაზღაურება შესაბამისად მომხმარებლის კმაყოფილებაზე და მათ რაოდენობაზეა დამოკიდებული. აქედან გამომდინარე, ვოლტთან და კაფე-ბარებთან ურთიერთობით ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად შევქმნათ მაღალი ხარისხი. ზაფხულის განმავლობაში თუ ბევრ შეკვეთას ავიღებ, შესაბამისად მაღალ ანაზღაურებასაც მივიღებ. შეზღუდული არ ვარ დროში. როცა მინდა, მაშინ შემიძლია გამოვიდე ხაზზე და ვმუშაობ. თავისუფალი დროც რჩება ჩემი თავისთვისაც და მეგობრებისთვისაც. ეს არის საოჯახო ბიზნესი. გვაქვს სამი ფილიალი, რომელსაც მართავენ ოჯახის წევრები. წარმატების მთავარი საიდუმლო არის პირველ რიგში ხარისხზე ორიენტირება და მუდმივი სიახლებით მომხმარებლის განებივრება. რაც შეეხება ვოლტს, ძალიან დიდი ხანია ვფიქრობდით მიტანის სერვისით მოთხოვნის დაკმაყოფილებას შევძლებდით თუ არა, რომ ხარისხი შეგვენარჩუნებინა. თუმცა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, მომსახურეობა ავაწყეთ და გაამართლა. ვოლტთან თანამშრომლობამ კი ისეთი კლიენტურა შეგვძინა, რაც მანამდე არ გვყავდა. ზაფხულის სიცხეებში ხშირად ქალაქის სტუმრები ცენტრიდან ცდილობენ ქალაქგარეთ დასვენებას და შეკვეთების გაგზავნაზე მოთხოვნილება უფრო მატულობს. ასე რომ ვოლტთან თანამშრომლობით ჩვენ ბევრად გავზარდეთ ჩვენი კლიენტურა განსაკუთრებით აქტიურ სეზონზე და შემოდგომის ბოლომდე გაგრძელდება ასე.